მედი სარკეს მაყურებელმა სამეცაძე უნდა დაელო და სპორტს იმედზე მანამდე კი ვაიმე თაებივისი რომაზე მოვიდა შეგვიძლია გამჩუმდეთ და უბრალოდ ვუყურებ თქვენი ლაპარაკი ეჩუმად იქნები კარგი როცა გავიგეთ რომ საქართველოსი იყავი მანიკა მაშინ მოიმარჯვა ტელეფონი რომ ეს შენსი ხელიდან არ გაგვეშვა იმიტომ რომ გარდა იმისა რომ არაჩვეულებრივ ხარ და ძალიან ლამაზი ხარ ძალიან გვაინტერესებს შენი ცხოვრება რომელიც არის ნატვირთული და ძალიან საინტერესო ისე რომ ამას მინდა გავუსვა ხაზი რომ გარდა იმისა რომ ძალიან ლამაზი არის საოცრად გონიერი და ჭკვიანი ხარ რა თქმა უნდა ზუსტად ამით მინდოდა რომ დამეწყო პირველ რიგში სამახარო ხარ მთელი საქართველოსთვის ყველა იცის და მე მგონი ამაზე არავინ არ დაობს და გარდა შენი ან დატვირთული რეჟიმისა რომელიც სამოდელო სფეროს უკავშირდება აქტიურად სწავლობ მილანის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ უნივერსიტეტში ამით დავიწყოთ როგორია შენი სტუდენტური ცხოვრება რა მიმართულებით სწავლობ არის თუ არა ეს სამოდელო სფეროსთან ახლოს და მოკლედ მოგვიყევი დღეს რა საკეთებს თაკო ნაცრუშვილი გარდა მოდელობის როგორც სტუდენტი როგორც სტუდენტი ხო სწავლობ მილანში უკვე პირველი წელია ედი ესეთი უნივერსიტეტია და სწავლობ ფეშენ მარკეტინგზე და კომუნიკაციაზე და ნუ ჩემი სტუდენტური ცხოვრება ძალიან განსხვავდება სხვა სტუდენტებისგან რადგან თან მუშაობ ანუ მოდელობ და ან ძალიან რთული იყო თავიდან, იმიტომ რომ ვიცოდი ამ ეს ძალიან დაწვრთული იქნებოდა და ერთი წლის განმავლობაში ანუ გეფი რა ვიღე და მემზადებოდი ამისთვის რომ ეხა ძალიან ნატვირთული გრაფიკი მაქვს ნამდვილად, იმიტომ რომ უნივერსიტეტი, გადაღებები და ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი კურსელები მყავს, არაჩვეულებრივი და ნამდვილად არ მეგონა თუ ესეთი კარგი მეგობრობა შეუძლიათ უცხოელ ადამიანებს და ძალიან კმაყოფილი ვარ ყველაფრის და ძალიან გიწყობენ და გეხმარებიან. ხო, იმიტომ რომ აი გადაღებებზე როცა ვარ, ან სულ ხაზი არიან, სულ მიგზავნიან ანუ ყველაფერს ლექციებს მას სალას დავალებებს და გვერდში მიდგანენ ძალიან. შენი დღის გრაფიკი როგორია? ძალიან დაწვრთული. გააჩნია თუ გადაღება მაქვს პიუს ლექციებთან ერთად. აუ, რა რთული იქნება. ძალიან დაწვრთული, ნამდვილად, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ნანალა მივაჩვევი და არა, თან ძირითად შემთხვევაში მარტო მილანში არ გაქვს გადაღება, დაფრინა მთელი მსოფლიოს მასშტაბით და მიჩვეულები ვართ ამას. ყოველდღიურად ველოდები ხოლმე სიახლეებს შენგან, ყოველდღიურად თუ არა, ყოველკვირეულად მაინც. მოდი გადავიდეთ სამოდელო ბიზნესთან, მაინც ამ თემის გარშემო ვისაუბროთ. უნდა ვთქვა, რომ თანამშრომლობ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და ძალიან დიდ სამოდელო სააგენტოსთან, Next Models-თან, უკვე რამოდენიმე წელია და ბუნებრივია, რომ მახსენდება უამრავი რამ შენს გარშემო, საოცარი ჩვენებები, გადაღებები ვიდეორგოლების ფოტოსესიები, ჰაი კლასის ბრენდების ჩვენებები, პარიზის მოდის კვირაული არა, კი, ჰაი და ოთ კუტურიც, ანუ ყველაფერი რაც კი შეიძლება მაღალი საფეხური იყოს, ზოგადად სამოდელო ბიზნესი, Versace, Armani, Elisa, Zuhai Murad, Dior-ი, ყველაფერი, ერთ-ერთი, ხო, არ ვიცი, მე მგონი ყველაფერი არის შენ გარშემო, გარდა ამისა ხარ Armani-ს სახე, ყოველწლიურად მონაწილეობ მის ვიდეორგოლებში. რთულია. საოცრება, რა დავამატო, რა. აი, რა მომისუნთ. რთულია, მაგრამ სასიამოვნოდ რთულია, ანუ ესე ვთქვი და ძალიან სიამოვნებს და თავარი ალბათ ეგ არის, რომ უნდა გიყვარდეს ასაცაკეთებს და ყოველი გადაღება სიამოვნებს და ვცდილობ, რომ ანუ არაფერზე უარი არ ვთქვა და არ აქვს მშობელი. ჩემთვის მისაღწინებელი დაბალი მაღალი დონის იქნება თუ დაბალი დონის, ჩემთვის ყველა გადაღება არის ნაბიჯი წარმატებისკენ და კიდევ გამოცდილება. იცი რა ნაბიჯი იგი რადგანაც ახსენე, ყველაზე დიდი ტრამპლინი რა იყო შენს კარიერაში, როგორ გქონია? Ну, ყველა ვიცით და ხიაზ მიგქონს, რომ ალბათ პირველ 16-ის რო ვიყავი, მაშინ პირველად რო გამოვედი Versace, Armani, Dior-ი, ანუ მაგ ეგ პერიოდი იყო ძალიან წარმატებული ჩემთვის და როდესაც თან ანუ კასტინგებზე რო დავდიოდი, როდესაც გაიგეს, რომ Versace უკვე დამამტკიცა, ანუ იმ პერიოდში სხვა ბრენდების კასტინგებზე დავდიოდი, ეგრევე, ну, ეს Versace-ზე გამოდის, ჩვენც გვინდა და ჩვენც გვინდა და ну, ესე. Ану, ам ყველაფერმა ხელი შეუწყო, რომ შენი წარმატება უფრო წინ წასული იყო. აი, Armani-ს ვიდეორგოლი იყო ხა ჩვენს ეთერში და მე გასულ წელს როცა ვიყავი პარიზში, მახსოვს, რომ ჩავიარე Armani-ს მაღაზიასთან და სულ იყო თაკო და ისეთი მაგარი შეგზნება იყო. ამაყი ხო ხარ მაგდროს. საოცარი სიამაყე თავებზე და მართლა გამიჭირდა იქიდან წამოსვლა და ესე რაღაც ბევრი ფოტო გადავიღე და მე თაკოს ვაჩვენე და ერთი რაღაც მინდა ვკითხო ბოდიში შესაძლო. რა მაინტერესებს ეს თაკო? აი, რო ვილაპარაკოთ განსხვავებაზე ქართულ სამოდელო ბიზნესსა და იქაურ სამოდელო ბიზნეს შორის, ან რაღაცა შევადაროთ. რა განსხვავებებია? Ну, მათ ანუ ძალიან
დიდი გამოცდილება აქვს და ძალიან დიდი ხნის გამოცდილება აქვს უცხოეთში, ანუ ამ სფეროში დიზაინერებსაც ყველას და ნუ რაღაც განსხვავები რა თქმა უნდა არის, თუნდაც ორგანიზების მხრივ, მაგრამ მიდგომებიც, ანუ ძალიან უფრო სიმკაცრეა მოდელების არჩევა, ეს არ არის რაი ჩვენი მეგობარია და უნდა გამოვიდეს, ანუ ძალიან ყველაფერი კაცსა და ანუ თუნდაც არა რა თქმა უნდა ძალიან სტანდარტული კაცსა და უყურებენ და მაგრამ ამ ბოლო დროს რო შევადაროთ, ანუ რაღაც ძალიან დაიხო საქართველოს კიკი და ყველა მაღაზია ლაპარაკობს და აი უცხოეთში კასტინგებზე რა დავდივარ, ვიცი ნაყოფი ვარ თბილისში, თბილისის ფეშენ. კი, ნამდვილად თამამად შეგიძლიათ თქვა, რომ პოპულარიზაცია გაუწია ჩვენს ქვეყანას ზუსტად ამ სფეროში და ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ქართველ თაკო ნაცვლიშვილს უკვე მსოფლიო მოდის სამყარო იცნობს. თაკო ნაცვლიშვილი დელიტკომა ეს სახელები და ყველა. კი, ნამდვილად ასეა. იცი რა, მე აი სულ მაინტერესებს გზა წარმატებამდე, იმიტომ რომ მგონია რომ არ არის რთული, არ არის მარტივი, უფრო სწორად არის ძალიან რთული და მაინტერესებს აი დასაწყისში როცა იწყებ მოდელობას, აი სულ პირველ ნაბიჯებს დგამ, წარმოგედგინე რომ ასეთ დიდ წარმატებას მიაღწევი და ის გზა როგორი იყო? ნამდვილად არ წარმომედგინე, იმიტომ რომ ნუ ესეთი რაღაც არასდროს არ მომხდარა. უფრო ოცნებად თუ გეკნებოდა. უფრო წარმოდგენილი მქონდა რომ და მინდოდა და ის ოცნება იყო, მაგრამ აი დარწმუნებული ამაში არ ვიყავი რომ ანუ ამ ხელა წარმატებას მიაღწევდი. და აუცილებლად რადგან საწყისი ეტაპები ახსენა სალომემ, უნდა ვთქვათ რომ დედა სააგენტო, რომელიც არის ლუკ მოდელსი, მინოცკიტიშვილის, ტაკოს დედის, დედა სააგენტო რაღაცა სიმბოლურია. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის შენი წარმატების და აი ამ შენი კარიერის შექმნაში. ზოგადად ვთვლი რომ სამოდელო ბიზნესი და აი მოდელობის ბიზნესი მაღალ საფეხურზე აიყვანე. აი შენ როგორ ვთვლი, ანუ რაში დაგეხმარა ეს ყველაფერი და ზოგადად რამდენად ჭირდება დამწყებ მოდელს აი ამ ხელის შეწყობა და ბიძგი რომ სოფლიოს პარაზიტს წავიდეს. აუცილებელია, ანუ უნდა გყავდეს სწორი სააგენტო და იმ სააგენტოს უნდა ქონდეს სწორი კონტაქტები უცხოეთში. და დედა ჩემს, ანუ ძალიან კარგად გამოსდის ეს სფერო და კარგ მენეჯმენტს უკეთებს და კარგ პოპულარიზაციას უცხოეთში ქართულ მოდელებს და დღესდღეობით ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა საქართველოში. შენი სახით და შენი მაგალითით თუ შეიძლება. და თან ძალიან ბევრი სიახლეები აქვს, როგორც ალბათ ნინო მერეც გეტყვით თქვენ და მოკლედ ძალიან კაი ამბებია. და საერთოდ ვთვლი რომ როგორც შენებს მოდელს უშვებს უცხოეთში, პარიზის ჰოთ კუტურზე. სერიოზული სიახლეები ველოდება. ერთ-ერთი საუკეთესო სააგენტო, ანუ როგორც Next-ი არის. შეგვიძლია თქვა ვინ არის ეს როგორი მოდელი? Women Management. სახელები ზუსტად მე არ ვიცი და ამ ყველაფერს და შეგვიძლია ჩამოგერთების ვიცი ჩვენ ხომ არის შეუძლებელი. კი, სახე იყო. კი, ნამდვილად ძალიან ბევრი წარმატება. არა მარტო, მე ძალიან ბევრი ქართული მოდელია ვინც უცხოეთში, ნინოს დამსახურებით და მოდელის დამსახურებით წარმატებით მოღვაწეობს. კი, ნამდვილად ასეა. მგონია რომ არ გაცდით და თუ კითხავთ გავწდავთ. შეგიძლია არ გაცდით. არა, ისმენ. ბოლომდე ჩართული ვარ, რაღაცა თაკო მინდა რომ ბოლომდე ვათქმევინო ყველაფერი. კარგი, მაშინ გადავიდეთ ვიქტორიას სეკრეტზე. არ შეიძლება რომ ამ თემას არ შევეხო. თითქოს დაღეჭილია ეს თემა, მაგრამ არა, მაინც ყოველთვის შენს გარშემო არის ამაზე მითქმა მოთქმა. ბოლო კასტინგი ორჯერ გახვედი ვიქტორიას სეკრეტის კასტინგზე. მე ესე ვიცახი რომ ანუ მე ესე ვთვლი ორჯერ, იმიტომ რომ პირველი არც მე არ ვთვლი, ამიტომ ვამბობ. კი, ნამდვილად თან პატარა იყავი და შესაბამისად არის რა ბოლო ორი იყო ისეთი. ერთი თვის წინ მითხრეს, რომ აი კასტინგზე მიდიხარო და ანუ ისეთი მომზადებელი მივედი, რომ პირველს ვაფშე არ ვთვლი, რა რაღაც. ხო, NBA ვოუტ თაკონაცავთ. ზუსტად ამის გამინდა რომ ამდენი გულშემატკივარი მსოფლიოს მასშტაბით თუ ვინმე სხვა სწავს არც მეგონია, იმიტომ რომ არ წყდებოდა ეს მესიჯები შენი გულშემატკივრების ჩასაფრებულები იყვნენ ვიქტორიას სეკრეტის გვერდზე და ყოველთვის NBA ვოუტ. აი და გამოცდილება ეს შენთვის. ძალიან დიდი გამოცდილება იყო ნამდვილად და ანუ ჩემი გადაწყვეტილებით შესაძლოა არ გავდივარ მაგ კასტინგზე და არ არის ჩემთვის პრიორიტეტი სააგენტო ყოველ წელს მიერეკავს და მეუბნება რომ თაკო არ გინდა რომ გახვიდე, ანუ კასტინგია და უნდა გახვიდე და მეც რა თქმა უნდა ხა უარი რატო უნდა ვთქვა და სულ რო კიდე ხუჯერ მითან რომ ხუჯერ გადიო, ხუჯერ ვეგავალ და არავის არ გაუკვირდეს რომ შეიძლება კიდე ბევრჯერ ვცადა და
ანუ ჩემთვის კასტინგის იმ ხელა გამოცდილებაა, რომ ანუ მიიღეს ნამდვილად, რომ გავიდე ძალიან ბევრ ახალ ადამიანთან ურთიერთობა და თვითონ ეს ძალიან შუქდება კასტინგის პროცესი და ფოტოგრაფები და ზუსტად ამის თქმა მინდა რომ გახსოვთ. როგორ არ მომა, რა დამამიწყებს. არ მოუდგენელი. იცი რა არის ხო, ჩვენს არ დავიკრებით გულშემატკივრობით ასე რომ დაჭერეთ. სხვათა შორის უცხოური გამოცემები და პორტალები ხომ არსებობს, სადაც ფოტოგრაფების აზრი იდება, იქ ჟურნალისტების აზრი იდება, სადაც ყოველთვის გამორჩეულად გამოყოფდნენ თაკოს რამოდენიმე სხვა გოგოსთან ერთად და ყველა რაღაც გაკვირვებულები დავრჩით ამ შედეგით და ზუსტად ამის თქმა მინდა, რა არის შენი აზრით მიზეზი, რომ ჯერ ფინალურ შოუზე არ გამოსულხარ? აი რა სტანდარტები არის სხვა, რომ შენ შეიძლება რომ არ დაგაკვირვებულო? აგენტოსთან რომ მივედი და ფიდბექი რომ ვკითხე, მითხრეს რომ აი ეძრაზექსო არ და გავიწყდეთ, ანუ გითხრა რომ არ და გავიწყდეთ, რომ სარასამპაიო უჯერ გავიდა კასტინგზე და მოგწონს თაკაო, მაგრამ ჯერ ვთვლით რომ ადრე არისო. იცი რა, მიჩიცებია რომ დავიხვეწო, უფრო ქალური გავხდე და შენ არ ვიცი ამ დიდა თაკაო. თაკაო, მე მგონი იმიჯიც არის, არა? ამის რომ აი ბევრჯერ უნდა სადოს ვიღას არ მოხდეს და მნიშვნელობა არ აქვს. კი, ანუ მაგას აფასებენ ძალიან, რომ ადამიანი, რომ ხედავენ, რომ ადამიანი მონდომებულია და ძალიან კიდე აფერებს თაკაოს. აი, მაგრამ დაიხვეწო. მე კიდე აი ცირა მეძებს, აი ორი უარის მიუხედავად კიდე აპირებ რომ გავხდე ისე კასტინგი. ჩემზე არ არის, აი თუ სააგენტო მეტყვის რომ უნდა გახვიდე, გავალ, ანუ უარს ვერ ვიტყვი. კარგი, მეც ამ ინტერესებს არის ხოლმე რომ რაღაცა ვიღაც არის ფოტომოდელი, ვიღაცა გამოდის პოდიუმზე, შენ ორივე თანაბრად გამოდის და თანაბრად ორივეში არაჩვეულებრივ ხარ. მაინტერესებს შენ თვითონ რომელი უფრო მოგწონს, ანუ პოდიუმზე გამოსვლა თუ ფოტოსესია? აა, პოდიუმზე გამ, ანუ როგორ არის ცე პოდიუმზე რომ გამოდიხარ, სხვა შეგრძნებებია და უფრო ადრენალინის გრძნობა მაქვს და აი ძალიან ანუ ასე ამაღეთ ისები და მიხარია რა ჩემ ქვეყანას ესე წარმოვადგენ პოდიუმზე და გადაღებები უფრო მარტივია ჩემთვის და უფრო გასართობი და თუმცა ამ ყველაფრის ფირმა ძალიან დიდი შრომაა, ესეც უნდა ვუთხრათ მაყურებელს, რატომღაც გონიათ რომ აი პოდიუმზე გამოვა გოგო გაივლის და რა სიმარტივია ამ დროს. მარტივია, აღარ არის. არა, ბევრს მე მგონი დღესაც გონია და იმის იქ ძალიან დიდი შრომაა, იქ არის ძალიან ბევრი რეპეტიცია, კოსტიუმების მოძომება და სხვა შეიძლება ბევრი სიტყვა. როგორც ფიზიკური, ასევე ზოგადად მორალური ზიანიც არის მოდელისთვის, გააჩნია როგორ, ანუ ძალიან ხშირია ეგეთი შემთხვევები, რაღაცა ამცირებენ არა, მაგრამ აი ჩაგრავენ სხვა მოდელები ან ჩემ შემთხვევაში ჯერჯერობით არ ყოფილა, მაგრამ არის ესეც და თუნდაც დიზაინერი რო აი აგდებულად ექცევა მოდელს, ანუ ეგეც ხშირად სტრესი, ცოტა ყვითელს ეკეთებს და ძალიან ბევრი ჩვენთვის ნაცნობი სახე იყო, თქვა შენთან ერთად სხვადასხვა ჩვენებებში იღებდა მონაწილეობას უბრალოდ და აი როგორი ტიპები არიან, ეს მაინტერესებს მაგალითად. ხო, ძალიან ბევრი ცნობილი ტოპ მოდელი. ტოპ მოდელი. კი. აა, ძალიან ან მე ვისთანაც ხონია შეხება, ყველა ძალიან კარგი, მეგობრული, თავდაბალი, არ ვიტყვი ხა, იყო რაღაც შემთხვევა, მაგრამ აი წარმიერო სახელი თქვა. ნუ იყო ერთი გოგო, აი რომელიც აი გადავსიხდა მაკიაჟი, ამან არ გამიკეთეს, აი იმან უნდა გამიკეთეს და ანუ აკაზე ერთი ამბავი, ხო, აი რაღაც არის ყოველს აქ რა, ეს ცნობილ ადამიანს მაინც რაღაც დოზით ყველა გამოხატავს. აი კონკურენციის მომენტი როგორია, რომ დაგინახეს ახალი თაობა მოდის თაკონაც, ესეთი ლამაზი, ესეთი ხო, ანუ ნორმალურად არ, ანუ ყველა, ანუ ვერსაჩის ჩვენება როდესაც ვქონდა ძალიან მეგობრულად, ყველა აი კარლიკოსეს მოდიოდნენ და აი პირველად გამოდიხარ და ძალიან მეგობრულები და ძალიან კარგები იყვნენ. და ბოლოს სულ ცოტა დრო გრჩება და აუცილებლად უნდა კითხო იმ სტანდარტებზე, რაც უცხოეთში არის ზოგადად დაწესებული მოდელებზე და არ შემეძლია არ ვთქვა, რომ შენს გარშემო ხშირად არაზუსტი მისამართით ისმის სხვადასხვა აზრები, რომ რაღაც პლასტიკური ოპერაციები გაქვს გაკეთებული და მინდა რომ დავამსხვრიოთ ეს მოსაზრება და ვუთხრათ მაყურებელს, რომ თაკონაცლიშვილი არის ბუნებრივი სილამაზე და ზუსტად ამ ბუნებრივმა სილამაზემ განაპირობა კიდევ უფრო შენი დღევანდელი მდგომარეობა და წარმატება. რას გეტყვი? ხო, ნუ მე მეცინება ხოლმე ამაზე და შენ ძალიან კარგად იცი ჩემი გენეტიკა და ისე ფაქტი, ხო. და ანუ მგონია რომ კი არა, და მგონია ეს ესეა მაღალი მოდა საერთოდ, ანუ კრძალავს და არ გამოყავთ на операციები მოდელები და ხო, ну, არ ვიცი. გეცინება უბრალოდ კომენტარებს, რასაც კითხულობ. ხო, ხო.
ბრალდებებზე შეიძლება სამომავლო გეგმები ერთის დავთავრებთ ზოგადად ვთვლი რომ თუ გაკეთებული აქვს ანუ ვინმე ან ნორმალურია ყოველს უნდა რომ იყოს უკეთესი ხო მაგრამ როდესაც მაბრალებენ ან ხო ანუ ეგ რა თქმა უნდა არ მსიამოვნებს მაგრამ ვთვლი რომ არ უნდა დამალო ეს და არაფერი არ არის ცუდი ამაში და რამე რომ ქვეყნის გაკეთებული აუცილებლად ვიტყოდი პირიქით მიხვარ ამ სიტუაციის უფრო ტეხავს რომ მალავენ და ანუ ერთგვარი თავის მოტყუება ჩემი ხაკო ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ თვალყურს გადევნებ გულშემატკივრობ და ვამაყობ ჩენი თულწარს მე სიმონი მადლობა რომ დაგვითმე დრო და მოხვედი ჩვენთან გელოდებით კიდევ ბევრჯერ 2019 წელს კიდე მასშტაბური პროექტები ჩვენთან და გილოცავთ ამდენ შევახალთ ჩვენს გილოცავთ და თქვა უნდა ჩვენი გადაცემა კი ნელ-ნელა